ოსური ენა საქართველოს ისეთივე მნიშვნელოვანი და ისეთივე ღირებულება, როგორც ქართული ამის პირისპირა, როგორც ფედერაციის მოქალაქეების საუბრობთ. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ შავშების საჯარო სკოლაში ოსური ენის დღისადმი მიძღვნილი საღამო მოეწყო. ღონისძიება სამხრეთ ოსეთის დროებითი ადმინისტრაციის ორგანიზებით ჩატარდა და სკოლის მოსწავლეებმა ოსურ ენაზე ლექსები, სიმღერები და ცეკვები შეასრულეს. დღევანდელი დღე არის 15 მაისი არის ოსური ენის დღე. ამ დღეს პირველად გამოიცა კოსტა ხეთაგუროვის ნაწარმოებები და ჩვენ დღეს აღნიშნავთ შავშების საჯარო სკოლაში ოსური ენის დღეს. ამ სკოლაში განსაკუთრებულად იმიტომ აღნიშნეთ ეს დღე, რადგან ამ სკოლაში ისწავლება ოსური ენა და საქართველოს ხელისუფლება და საქართველოს მთავრობა ხელს უწყობს ოსური ენის შესწავლას იმ დროს, როდესაც საოკუპაციო რეჟიმი კრძალავს ქართული ენის შესწავლას ცხინვალის რეგიონში. დღევანდელი დღე ოსი ხალხისთვის ითვლება მნიშვნელოვან დღესასწაულად და ჩვენ ხელს ვუწყობთ, რომ ოსმა ბავშვებმა, ოსმა ახალგაზრდებმა შეინარჩუნონ და ისწავლონ თავიანთი მშობლიური ენა და ამ მშობლიურ ენაზე მერე შეძლონ სრულყოფილი ცხოვრება როგორც ჩვენთან, ჩვენ ასევე გქონდეთ კავშირი თავის თანატოლებთან ჩვენს დროებით დაკარგულ ტერიტორიებს. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია, აღნიშნავთ ოსური ენის დღეს. ჩვენი ქვეყნის სიძლიერე პირველ რიგში არის იმ მრავალფეროვნებაში, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ჩვენ ვართ მრავალეთნიკური ერი და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლების ენებს, კულტურას პატივსცემთ, აღნიშნავთ და ვაძლიერებთ საქართველოში. და როგორც აღინიშნა კიდეც განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც აქედან რამოდენიმე კილომეტრში საოკუპაციო ხაზის მიღმა პრაქტიკულად ადამიანებს განვითარების საშუალება აღარ აქვს, არა როგორც ზოგადად განვითარების, ასევე კონკრეტულად თავიანთი კულტურის და ენის განვითარების შესაძლებლობა. ამ ფონზე საქართველოს სახელმწიფო კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ მრავალფეროვნება ეს სიძლიერეა და არა სისუსტე. როგორც ღონისძიების ორგანიზატორებმა აღნიშნეს, ოსური ენის დღე 15 მაისს აღინიშნება და სიმბოლურად ოსურის სალიტერატურო ენის ფუძემდებლის კოსტა ხეთაგუროვის პოეტური კრებულის ოსური ქნარის გამოსვლასთან არის დაკავშირებული. წლების მანძილზე ფუნქციონირებს შავშების საჯარო სკოლაში ოსური ენის დღე, სადაც დადიან როგორც ოსი ეროვნების, ასევე ქართული ეროვნების ბავშვები, რომლებიც დიდი მონდომებით სწავლობენ ოსურ ენას და ეცნობიან ოსი ხალხის კულტურასა და ტრადიციებს. ყოველ წელს ჩვენ აღნიშნავთ ოსური ენის დღეს, რაც დაკავშირებულია კოსტა ხეთაგუროვის წიგნის გამოცემასთან. ირონ ფანდერ ასეთი დასახელების წიგნია. და ყავს ყოველთვის მოწვეული სტუმრები და ვაცნობთ ჩვენ ცოდნას ოსური ენის შესახებ. თუ რა ისწავლეს ბავშვებმა ყოველ წელს. ყოველწლიურად ტარდება, ყოველი წლის ტრადიციაა. რამდენად მნიშვნელოვანია ეს განსაკუთრებული მნიშვნელოვნად მიმაჩნია ეს, იმიტომ რომ არა მარტო ენის სწავლა, არამედ ეს ორ ერთს შორის მეგობრობა, სიყვარული, ეს ტრადიციები ვფიქრობ უფრო დაახლოვებს. შემოქმედებით საღამოს შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხები სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციისა და გორის მუნიციპალიტეტის მერიის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ.